გამარჯობათ. სალამ. იმედია ყველა ადევნებთ ეს იმედი კი არა, ყველა ალბათ ადევნებთ ეს დღეებია, რაც ხდება ჩემ და ჩემ ოჯახის ირგვლივ. მე რა თქმა უნდა, ისაც მოხდა დედაჩემთან დაკავშირებით, ისაც ხდება ჩემზე, ეს პოლიტიკურია. ვის რა და როგორ არ აწყობს მაგას ვერ გეტყვით ეხლა, იმიტომ რომ რეალურად არ ვიცით, ფიქრობ მაგაზე. უბრალოდ მე ვარ გენერალური დირექტორი Centpoint-ის. ვიყავი ყოველ შემთხვევაში მაგ სიტუაციაში და ეხლა ვფიქრობ, რომ ამ სიტუაციაში მე უნდა მივიდე იქ, რა თქმა უნდა, ჩავბარდე და დავამტკიცო ჩემი სინათლე. ყველა ამ საბუთზე მე მაქვს ხელი მოწერილი. სალომე ჩარკვიანის დაჭერა ხო საერთოდ სასაცილოა. საღოლ დედაჩემი რო დაიჭირეთ, რა ვიცი. დღით არ მთავრდება ცხოვრება. რა იცოდეთ, მაინც. ეხლა მე ჩავბარდები და იმედია კი არა, მე ვიყავი გენერალური დირექტორი და უბრალოდ მოსამართლეს არ ექნება სხვა გზა დარჩენილი იმისა, რომ დანარჩენი პირები გამოუშვას. მადლობთ მომავალ შეხვედრამდე.